24,170 ლარი. ამჯერად მესამე საპრიზო კატეგორიის მოგება დაფიქსირდა საქართველოს ლატარიის გათამაშებაში. ქვეყნის მასშტაბით 7 მოგებულია დღეს კომპანიის წარმომადგენლებმა მათ გამარჯვება პირადად მიულოცეს. თბილისისა და რეგიონების მცხოვრებლები გამარჯვებულები დღეს პალიაშვილზე კაფე ბატონებში შეიკრიბნენ და გამარჯვება ერთად აღნიშნეს. 19 მარტის გათამაშებაზე მესამე საპრიზო კატეგორიაში გაიმარჯვა 7 ადამიანმა და თითოეულმა მათგანმა მოიგო 24,000 ლარზე მეტი. ძალიან მოხარული ვართ, რომ ლოტოს გამარჯვებულთა ოჯახს უფრო და უფრო მეტი წევრი ემატება. I'm very happy to be here. მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფები. თქვენ ჩემს უკან ბევრ გამარჯვებულს ხედავთ. მინდა ქართულმა ხალხმა იცოდეს, რომ ლოტოს მათი გაბედნიერება შეუძლია. ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ხალხს გამარჯვების ჯეროდეს. ვკვირდებით, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. მომდევნო კვირებში და საერთოდ მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ბევრად მეტი გამარჯვებული გვეყოლება. To let all the Georgian people know. 24,000 ლარი მოვიგე, ემოციებზე რა გითხრათ, პირველად გამოვცადე მასეთი რამე ცოტა ძნელი არის ასახსნელად. ძალიან კაი ემოციებია.